ადრე სტოლბა გადაღუნულია, როგორ დაეცა სტოლბა. ეს კედელი აფეთქებს. ის 20 წუთზე? დიახ. დაიწყო პირდაპირ ძლა, ძალიან საშინელი ის იყო, რა ქვია, ხარი. სეტყვა. დიახ. იმხელა სეტყვა ეხლაც ეზოშია, ის აფსია იქით წინ, წინანაწილში. დიახ. არაფერი არ აჩანდა საერთოდ. მთელი მეზობლები ერთმანეთზე ზახდით. ფანჯრებს ვიჭერდით ხელით. და ანუ ზარალი სერიოზულად თქვენ სახლსაც გადახადა სახურავი, ხო? აქეთ ხარ ეს სახურავი გადამიხადა, გენაცვალე. არც ერთი ფანჯარა არა, მაგას თუ ჩალეწილია სახლის თუ მინის ნამტროებითა და გირჩები და იმეები და ამეები დამადა. და ადრეს თუ იყო ვინმე მოსული თქვენთან გამგებიდან ან თუ მოგვარდა? არა, პატრული გამოვიძახე და ბიჭები იყვნენ, მარტო პატრული მოსული. არავინ არ მოსულა. გადავიღებ თუ შეიძლება ზევითაც. არა, ისა არადულად ეს წყალი რომ მოვარდა ზემოდან, იმ ხელათ არ ხიმოდიოდა, ესე იგი არაფერი საერთოდ არ აჩანდა. რო შემოვარდა ჩვენ სახლში, 7 კიბის საფეხურამდე ამოგვივიდა წყალი და ვაწვებით იმ კარებს და გვინგრევდა. მეორე ოთახის ხარეს ესე გადიოდა მთლიანზე წყალი. სახლში შემოვიდა დიდი ძარი, წვიმა, ლაფი. დიახ. და ეს შლანგი შევიტანე და შიგნით ავრეცხავ აი ამ. დიახ. უბედურებას. სველი იყო ეს. ორფერში ვარ ფეხლანიერა, ჭერიდან ჩამოსვიდა ის. აი, გამოვხარე, სუ გამოკლე, სუ სველია ყველაფერი. და თუ მოვიდა ვინმე და რაიმე დახმარება თუ მიიღეთ? ჯერჯერობით არაფერი. არაფერი. აი, ახლა ტინო მიდინება მაღლა და ეს წეთი იქ ჩამოდის ისე ვარ ფეხლში ისე ვარ. თანაც ისეთი, აი, განადგურებული ოჯახია, შვილი და მეუბა. ობოლი ბავშვი ცხოვრობს. აი სუსმერე, ეხლაც ისე წერა გადავაპარე. ფლანს ველიაში განსაცმელები. და დამოუკეთე თავნა მე რაღაც კარგულა საუთიყო და მე რაღაც ეთქვა და ამოს მე კარებში მომგრია და გადმოვარდა თქვენი საწოლი ველოდერაც ყველაფერი გადმოვარდა და ახლა არ არის ხარტული მე ხარ და ასე ამდა არა ჩემია და ჩემი და ცოტა ის ეთმოსთან დაბეჭდილი არ ვარ ანუ რა მდგომარეობა არის დღეს პურის ცხობის მხრივ ვერ ვარ ვერა ცხობ ვერა უთხარო არ არის შუკი არ არის ნიშუკი არ არის არაც მაუ არ არის და ანუ თქვენ ქთონეში აცხობდით თუ დენზე აცხობდით? არა, არა, შეშაზე ვარ ჩვენ, მაგრამ წყალი ჩავდა ქთონეში. ჰმმ. ქთონეში გასი. ფასტილად ეხლა მოვიძინეთ ცოტა, მაგრამ იკრავს ქთონეზე და გუჭირს.